ჭიათურის კეთილმოწყობის სერვის ცენტრმა საგაზაფხულო სამუშაოების მორიგი ეტაპი დაიწყო. ამჯერზე ქალაქში არსებულ 18 სკვერში 260 ვარდი დაირგვება. ნერგების დარგვა სამსახური ნინოშვილის ქუჩაზე მდებარე სკვერიდან შეუდგა. ვიქტორია ვაშაძე დეკორატორია. ყვავილები მისი მეთვალყურეობით ირგვება. ვარდის სხვადასხვა ჯიშის ნერგები სოფელ ქვაციხიდან ვალოდია ბრეგვაძის სანერგე მეურნეობაში შეიძინეს. Очень люблю нашу чиатуру. ძალიან მიყვარს ჭიათურა და მინდა ის ლამაზი იყოს. გავთვლით ჩვენ ქალაქს, ეს ყვავილები თქვენთვის ირგვება, რომ ირგვლივ სილამაზე იყოს. ვარდები სოფელ ქვაციხიდან მოვიტანეთ. მათ ყველა სკვერში დავრგავთ. ბაღის დეკორატორი იხსენებს, რომ რამდენიმე წლის წინ სიგულდას ბაღის გალამაზებაზეც იზრუნა, თუმცა გულიწყდება, რომ სკვერში ყვავილების შენარჩუნება ვერ მოხერხდა. Сигулдас паркит ძალიან გავალამაზეთ, მაგრამ ხალხი ყვავილებს არ გაოფრთხილდა. Ისინი ამოთხარეს და წოტებიც დაამტვრიეს. გთხოვთ მოუარეთ ყვავილებს და გვექნება ლამაზი სკვერები. Არ გააფუჭოთ ის, რაც თქვენთვის კეთდება. Самсахурში აცხადებენ, რომ აუცილებელია სარწყავი სისტემის გამართვა. Გარდა ამისა, ჭიათურის კეთილმოწყობის სერვის ცენტრს მოსახლეობასთან საგანგებო თხოვნაც აქვს. Дачис механизмы арафери абсолютно убрало чем итховна იქნება მოსახლეობის მიმართ რო გულისხმიერება გამოიჩინოს ყველამ და უნდა მოუთხილოს ყველა. ვარდები ყველა სკვერში დაირგვება. მიუხედავად გაფრთხილებისა, იმავე ღამით სიგულდას ბაღში ყველა ახალ დარგული ვარდი მოიპარეს. სიგულდას სკვერში მოპარული იყო 4-5 წალი ზუსტად. ასევე იაშვილის სკვერში მე კიდევ ერთხელ მინდა თხოვნით მიმართო მოსახლეობას, რომ რაღაცნაირად გამოიჩინონ გულისხმიერება და მუდაოშევენ ამნაირ პრეცედენტებს. ჭიათურის კეთილმოწყობის სერვის ცენტრის ადმინისტრაცია კიდევ ერთხელ თხოვნით მიმართავს მოქალაქეებს მოუარონ სკვერებს და ნუ დააზიანებენ ნარგავებს. ამ დროისთვის სიგულდას სკვერში ყვავილები დარგულია.